მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მოყვება ტაროს არხზე, რომელსაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. რამოლოდინი გაქვთ კონკრეტული სიტუაციიდან? როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას? მოდით ვნახოთ მან. რამოლოდინი გაქვთ კონკრეტული სიტუაციიდან? როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას? Darșit videos bolomde, miuret, misminet, și libat kveni odiza damiani, vizedas rezonirdeba es informația. Eseik. Rugur hedau sam situațias. Taro. Pentuis, პირველი ვარიანტისთვის, როგორ ხედავს სიტუაცია. Თქვენ ესე ხედავთ, ტარო. Ეს არის სიტუაცია ადამიანის ცხოვრებაში, როცა არ იცის, როგორ მოიქცეს. Სვათაშორის აზრის მიმართულებით ზურგით გეხართ. Თქვენ როგორც ეთყობა, დროები დაშორებული ხართ ღმერთთან, ან კაი ხანი არ გახსენებიათ, არც ლოცვები, არც ტაძარი. Და სამყაროც ასე გიწყობთ ხელს. Შესაბამისად, რა თქმა უნდა, სიტუაცია არის ასეთი. Ესე იგი, სიტუაცია თქვენს მიმართებაში. Აბა ვნახოთ. Აი ნახეთ. Გზები. Gzis gamu sa zie pași hart, gamu savali unda monahot, rom ragaț gamu vide tken am situații dan. Zirita din miznisagan hart dașorebuli sagmaot. Rad gamu trasari tken mizani, imizgan zalian hart dașorebuli. Abam nahot. Tkveni miznis mihceva, perspectiva. Tkveni miznis miღწევის perspectiva, როგორ ხედავს აბა ტარო ამას. Დიდი ძალისხმევა დაგჭირდებათ, ჩემო კარგო, დიდი ძალისხმევა დაგჭირდებათ. Ეს არის უკვე, რო იტყვენ, ბოლო. Აი ეს. Ბოლო ვარიანტი, საშუალება გეძლევათ თქვენ, შანსი უბრალოდ, რომ თქვენ ან იქით, ან აქეთ, რო იტყვიან, მიაღწევთ აი ამ თქვენ დასახულ მიზანს. Aba vnachot perspectiva. Ramdinat miachcevt tkven am tkvens dasahul mizans. Dasahul mizans. Ese igi tkven qvelaperze tsamsvlili ki ara da ai qvelaperze mzad khart rom ogondats dasahul mizans miachciot. Tundats es nabijebi zalyan iseti sashishi iqos tkventvis. Ნახოთ აბა თვითონ ეს სიტუაცია რამდენად არის აი თქვენი აი ხო შეიძლება რაღაც დასახულ მიზანს ადამიანი ეპოტინებოდეს და სულ არ არის ეს მისი უნდა თუ არ უნდა მაინც ამბობს რომ არა ჩემია მოდით ვნახოთ აბა რამდენად არის ეს სიტუაცია თქვენი შეკითხები მომდის სპონტანურად რამდენად არის ეს სიტუაცია თქვენი არის ეს სიტუაცია თქვენი აქ გამოჩნდა ბრძოლა მამაკაცისთვის ნამდვილად ღირს ამ პიროვნებისთვის ბრძოლა აბა ვნახოთ ნამდვილად გაქვთ პერსპექტივა ამ პიროვნებასთან ხედავთ როგორ განვითარდა მოვლენები მივედით პიროვნებამდე ჯერ არ ვიცოდი თუ პიროვნებაზე იყო საუბარი ამიტომ მიყვარს ტარო. Ესე იგი, მივედით და მივედით პიროვნებამდე. Აი ნახეთ. Ეხლა ვნახოთ ჩვენ ამ პიროვნებასთან ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა, შანსი. Რა შანსი გაქვთ აბა ვნახოთ. Მიუხედავად ძალიან ბევრი წინააღმდეგობისა, აი მოკლედ რა
იმდენი შურიანი ადამიანი გყავთ, იმდენი ბოროტი ადამიანი გყავთ, იმდენი მოწინააღმდეგე გყავთ, რომ აი არ ვიცი და იგერიებთ ყველას და მინდა გითხრათ, რომ მაინც აღწევთ თქვენსას, მაგრამ სტრესის და ნერვიულობის ფასად. Stresis da nerviulobis pasat. Aba am pirovnebis grdznobebi vnakhot ekha tkvens mimart. Tkven ki ibrdvit mis sigurisvis, magram am pirovnebis grdznobebi vnakhot aba. Am pirovnebis grdznobebi. Es pirovneba aris sakmaot intuitsiuvi adamiani da itsit ra aris khotashoris pikrops. Pikrops am situatsiaze, rogor moikts'es. Ranairat moikts'es. Es bolomde arali gakhsnili es arkani, modit vnakhot aba. Raz pikrops gulshi ra aqs aba am situatsiis mimart am pirovnebas. Gulshi ra aqs am pirovnebas. Gulshi avkhart tkven da tkven mogiazrebt es pirovneba rogorts ojakhis ai rogorts ojakhis kali tavis ojakhshi tkven moiazrebit mis gonebashi mis sulshi mis gulshi rogorts ojakhis kali. Ასე რომ, იცით რა არის სიტუაცია, ასე იგი რა მოლოდინი გაქვთ კონკრეტული სიტუაციიდან, ხო? საუბრობთ ამ სიტუაციაზე. როგორ ხედავს წარო ამ სიტუაციას? აი ასე ხედავს. აი ასე ხედავს ჩემო კარგო. სიტუაცია, რომელიც მიდის, მიდის, მიდის და მივყავართ პიროვნებამდე, თქვენ ამ პიროვნებაზე ფიქრობთ და ამ პიროვნებასთან გინდათ ურთიერთობის აწყობა. Კი ბატონო, მისი სურვილიც არის. Ჯერ არა, არ არის, არ აქვს გადაწყვეტილი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ფიქრობს თქვენ მოიაზრებით მის გვერდით. Და ნახოთ აბა ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. მიუხედავად იმისა, რომ ეს რაღაცა პრობლემებთან არის დაკავშირებული, დამაბრკოლებელ პრობლემებთან. Და ამ ეტაპზე ცოტა არ იყოს თქვენ გეჩვენებათ ეს ფანტაზიათ, რაღაც მიუწვდომელი, რაღაც მიუწვდომელია ეს, ესე გეჩვენებათ ყოველ შემთხვევაში და ვნახოთ რამდენად რეალურია ეს თქვენი ოცნებები, რამდენად რეალურია ჩემო კარგო, რეალურია. თქვენ თუ გადადგამთ თამამად ნაბიჯებს, ეს იქნება, ეს სიტუაცია იქნება თქვენი. თქვენი ინტერესებით იმუშავებს ეს სიტუაცია, რაზედაც საუბრობთ ჩვენ, რა მოლოდინი გაქვთ კონკრეტული სიტუაციიდან. იმოქმედეთ თამამად, გაბედულად და ნუ ფიქრობთ იმაზე, რომ ეს არ არის თქვენი და რაღაცა თქვენია ეს სიტუაცია და თითქმის უკვე ნახევარზე მეტი უკვე თქვენ გაკეთებული გაქვთ აი ამ ურთიერთობაში თუ ამ სიტუაციაში. Თქვენ უკვე რაღაცა ჩადებული გაქვთ, აი რაღაც ისეთი მარცვალი, რომელიც უნდა აღმოცენდეს, ასე ვთქვათ. Და აი ამ აღმოცენებას სჭირდება თქვენგან მეტი აქტივობა. არ მიატოვოთ შუაგზაში, მაგისი თქმა მინდა. ეს ერთი ვარიანტი, მოდით ნახოთ ახლა მეორე ვარიანტი. Რა მოლოდინი გაქვთ კონკრეტული სიტუაციიდან? როგორ ხედავს ამას ტარო? ამ სიტუაციას ტარო როგორ ხედავს? Რა მოლოდინი გაქვთ კონკრეტული სიტუაციიდან? მოდით ნახოთ ჯერ როგორ ხედავს ტარო ამ სიტუაციას. Როგორ ხედავს? Ხო, სიტუაცია არის ასეთი, ძალიან ნელა მიმდინარე და ეს არის სავარაუდოდ ესეც ეხება პირად ურთიერთობას, კონკრეტულ პიროვნებას, რომელთანაც ურთიერთობა სხვადასხვა არც ისეთი დიდი ხანი არ არის, რაც ასე ვთქვათ ჩამოინგრა აი ეს ურთიერთობა. Ვნახოთ აბა როგორ ხედავს, როგორ ხედავთ თქვენ, აი ნახეთ თქვენ ასე ხედავთ. იმპერატრიცა, ძვირფასი ქალბატონი, კარგი შესახედი, მიმზიდველი, მომხიბლელი, ეფექტური ამ ურთიერთობაში და თქვენ ამ სიტუაციაში. თქვენ ამ სიტუაციაში გამარჯვებული. გამოდიხართ გამარჯვებული, ჩემო კარგო. Ვნახოთ აბა კონკრეტული პიროვნება.
გადმოდგავს თუ არა ნაბიჯება, პერსპექტივა ვნახოთ კონკრეტული პიროვნებისგან ნაბიჯების გადმოდგმა. Შეიძლება ითქვას, რომ ნაბიჯის გადმოდგმა, თუ გადმოდგა ამ პიროვნებამ ნაბიჯი, ძალიან ისეთი აგრესიულად კი ჩანს, მაგრამ აბა ვნახოთ შემორიგების პერსპექტივა. Შემორიგების პერსპექტივა, აი ნახეთ, შემორიგების პერსპექტივა ჩემოკარგო. Ისე მშვენივრად შემოირიგებთ, რომ რა ვიცი, გადასარევად. Gaulis ის წენა. Და ვნახოთ აბა თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. Ну რაღაცა უნდა მოხდეს, რაღაცა რაღაცაები უნდა მოხდეს თქვენს ურთიერთობაში, იმიტომ რომ ეს არის ბოლო არკანი ამოვიდა. Ბოლო არკანი ამის მერე, ესე იგი, რაღაცა უნდა მოხდეს, რაღაცა განახლება, რაღაცა ცვლილებების პერიოდია თქვენს ურთიერთობაში და აი ნახეთ, თქვენს წინაშე დგას შეყვარებული მამაკაცი. Შეყვარებული, თქვენზე შეყვარებული მამაკაცი დგას. Და ვნახოთ აბა რა პერსპექტივა გაქვთ თქვენ ამ მამაკაცთან. Რომანტიკული შეხვედრა, რომანტიკული ურთიერთობა, აი ესეთი ძალიან თბილი, თბილი ურთიერთობა და ვნახოთ, რას მოგიტანთ ეს სიტუაცია, მოკლედ, რას მოგიტანთ ეს სიტუაცია, რასაც თქვენ ელოდებით, რა მოლოდინი გაქვთ ამ სიტუაციიდან. Ამ სიტუაციიდან თქვენ გაქვთ მოლოდინი იმისი, რომ თქვენ გამოხვალთ ამ სიტუაციიდან გამარჯვებული ლიდერი ქალბატონი, აი ლიდერი ამ სიტუაციაში, თქვენ ხართ წამყვანი, აი აქ ამ სიტუაციაში. Აბა ვნახოთ თვითონ სიტუაციას როგორ ხედავს და ამოვიდა კიდევაც, ნახეთ რა. Აი შეყვარებულები, შეყვარებულები ძალიან ისეთი და ნახეთ გამარჯვება მოკლედ რომანტიკულ ურთიერთობაში კონკრეტულ პიროვნებასთან და მინდა გაჩვენოთ ეს სამი არკანი. Ეს სამი არკანი უნდა გაჩვენოთ, დასკრინეთ, შეინახეთ მოკლედ რას თქვენ გაქვთ ჩაფიქრებული, თუ კონკრეტულ ადამიანზე ფიქრობთ, აი ეს დაგეხმარებათ კიდევ უფრო მეტად მასთან დაახლოებაში და მასთან ურთიერთობის განმტკიცებაში. Ай сами аркани программа ერთგვარი. Დასკრინეთ, შეინახეთ და გამოგადგებათ თქვენ. Ესე იგი, ჩვენ გავშალეთ ორი ვარიანტი, ორი ვარიანტად გაგიშალეთ ტარო და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, რა მოლოდინი გაქვთ კონკრეტული სიტუაციიდან. Სიტუაცია წარიმართება ძალიან კარგად ორივე ვარიანტში. Ორივე ვარიანტში მშვიდობიანად, კარგად და როგორ ხედავს წარო ამ სიტუაციას, დაინახა ასეთნაირად. Შენივრად კარგად. Მოდით ნახოთ ახლა ოშოძენ ტაროსაც. Პირველი ვარიანტისთვის და მეორე ვარიანტისთვის ძალიან ისე მოკლედ როგორ ხედავს აი ამ სიტუაციას. პირველი ვარიანტისთვის. პირველი ვარიანტისთვის. Ჯერ ჩანს თქვენი დარდი. Და მე თვითონ ისეთ რა არის, მე თვითონს მიყვებით რაღაც ისე ცხოვრების დინებას და აი ბეცახართ მინდობილი, როგორც იქნება, იქნება. ხომ არ შევაკლავ თავს რა, რაღაც ესეთი რაღაცა არის. Მაგრამ იცით რა, როგორ სიტუაცია? Საბოლოოდ თქვენ ამოიღებთ ხმას. Აი ამ სიტუაციაში ვიძახი, გამარჯვებული გამოდიხართ, მოკლედ ამ სიტუაციიდან გამარჯვებული გამოდიხართ. Აი ნახეთ, თქვენს გადამწყვეტ სიტყვას იტყვით და რას მოგიტანთ ეს სიტუაცია. Აი ნახეთ, ეს სიტუაცია მოგიტანთ. ეს სიტუაცია მოგიტანთ, შეიძლება ითქვას, აი თქვენს თავზე გამარჯვებას, თქვენს თავზე გამარჯვებას, რაღაც ეს არის მთავარი არკანი. Ახალი ხედვა. რაღაცას დაინახავთ თქვენ ახალს ამ სიტუაციიდან. ბედნიერებაც ჩანს აქ, დიდი ბედნიერება და წარმატება და ახალი რაღაც ახალი იწყება თქვენს ცხოვრებაში. ახალი ხედვა, ეს არის არკანი, ახალი ხედვა. ეს არის პირველი ვარიანტისთვის ოშოძენ ტაროსგან. Თუ როგორ ხედავს ოშოძენ ტარო პირველი ვარიანტისთვის ამას სიტუაციებს. ეხლა ვნახოთ მეორე ვარიანტისთვის და დავასრულოთ ასეთნაირად. Რა მოლოდინი გაქვთ კონკრეტული სიტუაციიდან?
როგორ ხედავს წარო ამ სიტუაციას? მეორე ვარიანტისთვის, თქვენი მოლოდინი ამ სიტუაციიდან. Თქვენი მოლოდინი არ არის მაინც და მაინც ისეთი პოზიტიური, ბევრს არაფერს არ ელოდებით ამ სიტუაციიდან. Magram, ყველაფერი არც ისე რთულად არ არის, როგორც თქვენ ფიქრობთ, იმიტომ რომ თუ გახსოვთ რაიდერში კარგი ინფორმაცია ამოვიდა. Აი ნახეთ, იგივე ინფორმაცია ამოვიდა. Ესე იგი, აქ თქვენი უნარების რაღაცა მობილიზება ხდება, მობილიზება, რომ არა, აი ამ სიტუაციაში თქვენ გამარჯვებული უნდა გამოხვიდეთ. Da, gamodi hart, idevați gamarce buli. Miuheda vas didi sulierit ivilisa, didi sulierit ivilisa, pevri conflict isa, tkven maiți gamodi hart, gamarce buli, ainahet, rogori lahi hart, rogori subta hart, solid subta damiani, tkvenim sa hurep la persk arks. Da, როგორ ხედავს წარო ამ სიტუაციას, ვნახოთ აბა. Როგორ ხედავს წარო ამ სიტუაციას? Ეს არის თქვენთვის, აი როგორც რაღაც მასწავლებელი, რაღაც გაკვეთილი, გესმით, აი რაღაც წარე და ტკბილი გაკვეთილი, რაღაც აი ესეთი, რომ თქვენ ერთდროულად წარე რაღაც გამოცდილებებს ესწავლობთ რაღაც ცხოვრებას, გესმით. Martalia ეს ძალიან თქვენეული იყო ემოციურად, მაგრამ იმდენად კარგი ფინალი აქვს, რომ ღირს, აი აქაც ამოვიდა ახალი ხედვა. Იმდენად კარგი ფინალი აქვს, რომ ღირს, რომ რაღაც განეიტრალდა თითქოს აი ეს რაღაცა მწარე წარსული. Ღირს, აი ახალი ხედვა და ბედნიერება. Ai să te oșu zentaros pasuhi am meure variante. Ho, mogled gaișa la ori dasta, tkventvis, taro raideri da oșu zentaro. Ase temaze, ramolodini gakt konkretuli situații dan rogor hedas taro am situațias. Pasuhi ho, pozitivuri, damagma opilebeli, და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ. Ეს მადლიერება არის ამ ინფორმაციის სანაცვლოდ გამოხატულება, თქვენი მადლიერება, რაც მიიღეთ თქვენ ტაროდან, ერთი და მეორე ტაროდან. Და აგრეთვე ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. ამ პასუხებით იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული და რა ვიცი, რაც გინდათ დაარქვით. Მაინც კარგია, ხო? Მაინც კარგია. Რაღაც მოვლენების პროგნოზს რომ ვიგებთ, მაინც რაღაცნაირად გვეხმარება ეს ყოველდღიურ ცხოვრებაში. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაში.